თელაველები მაღალი ძაბვით გამოწვეულ პრობლემებზე საუბრობენ. მოსახლეობას საოჯახო ნივთები ხშირ შემთხვევაში ამ მიზეზით უზიანდება. მათი განმარტებით აღნიშნული პრობლემით შესაბამის დაწესებულებებს არაერთხელ მიმართეს თუმცა უშედეგოდ. ვის კომპეტენციაში შედის მსგავსი საკითხების მოგვარება და ვინ უნდა იცავდეს მოსახლეობის ინტერესებს? თემის დეტალებზე მარია შუღაშვილი მოგითხრობთ. საძინებელში იდგა ეს ტელევიზორი, კუხნაში მედგა მაგნიტოფონი და სარეცხვის მანქანა, ჩართული იყო წრეში, აქედან იყო ავტომატიდან გამორთული და გამთენიისას რო შევედი, ჩამყვავი იყო და დავლას უ გაშავებული იყო ეს ყველაფერი. იანა ქააძე ამბობს, რომ საოჯახო ტექნიკა ცვალებადი დენის გამო გადაეწვა. მან აღნიშნული პრობლემით თელავის მუნიციპალიტეტის გამგეობას მიაკითხა, თუმცა გამგეობაში განუმარტეს, რომ საკითხი კახეთის ენერგოდისტრიბუციის მოსაგვარებელია. იყო ადგილობრივი ხელისუფლების პასუხის შემდეგ დაზარალებულმა ქალბატონმა კახეთის ენერგოდისტრიბუციას წერილობით მიმართა. კომპანიამ კი აღნიშნულ საკითხზე პასუხისმგებლობა მოიხსნა. გაკოტრების მმართველის და აღმასრულებელი ეროვნული ბიუროს წარმომადგენლის აკაკი ბეგაშვილის საპასუხო წერილში ნათქვამია: ქვენი ამა წლის 5 აპრილის განცხადების საფუძველზე გაცნობებთ, რომ კახეთის ენერგოდისტრიბუციას წერილში მითითებული ტექნიკის დაზიანებაში ბრალი არ მიუძღვის. აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით შეგიძლიათ მიმართოთ სასამართლოს. ჩამოიარეს იმ როცა ეს დაიწო მასიურად ეს ტექნიკა, საოჯახო ტექნიკა ჩამოვიდა წარმომადგენელი ენერგოდისტრიბუციიდან და აღწერეს უბანში, მე ჩემს უბანზე ვიძახი, აღწერეს უბანში, ვის რა ტექნიკა ჰქონდა გადამწვარი, მაგრამ უშედეგოდ. უბანში დაწერეს განცხადება კიდეც მიაკითხეს, მაგრამ უარით გამოისტუმრეს, რომ ჩვენ არ ვაკეთებთ. ელექტროენერგიის ცვალებადობით გამოწვეული პრობლემები ლიანა ქააძის გარდა ახვლედიანის ქუჩაზე მცხოვრებლებსა და ადგილობრივი მოსახლეობის უმრავლესობასაც აწუხებს. მათი განცხადებით ასეთ შემთხვევებში ხანძარი ხშირად ჩნდება, თუმცა დანაკარგს არავინ ანაზღაურებს. ახვლედიანის ქუჩის მოსახლეობა აღნიშნულ საკითხზე პასუხისმგებლობას ენერგოდისტრიბუციას აკისრებს და კომპანიისგან კომპენსაციას მოითხოვს. ძალიან ძლიერი დენი მოვიდა და მთლიანად, აი ყველა ნათურა დაიწვა, ორი ტელევიზორი, აი პომპის და რაღაცის გამორთვა კი მოვასწარი, მაგრამ დანარჩენი რაც ვერ მოვასწარით, ყველაფერი დაზიანდა. Ну ჩვენი დანაშაულიო ხა ელექტროდისტრიბუციის და ვალდებულები ვართო, რომ აგინაზღაუროთ, მაგრამ ფაქტიურად არაფერი აღარ ყოფილა იმის მერე. და ეს მარტო ჩემი კი არა, ის ყველას პრობლემაა. კახეთის ენერგოდისტრიბუციაში აცხადებენ, რომ მათი კომპეტენცია ელექტროენერგიის მრიცხველამდე მიყვანა. აღნიშნული პრობლემები კი მოსახლეობას შიდა ქსელების არასწორად მოწყობის გამო აქვს. ამავე კომპანიის დირექტორის განმარტებით ინფორმაცია გეგმიური გადაჭრების შესახებ ენერგოდისტრიბუციის ვებ-გვერდისა და საჯარო სამსახურების მეშვეობით ვრცელდება. ენერგოდისტრიბუციის წარმომადგენლები ვერანაირად ვერ შეპირდებოდნენ ზარალის ანაზღაურებას წინასწარ, სანამ არ იქნებოდა მოკლევა. ჩვენ პასუხისმგებლები ვართ, მოქალაქეს მივაწოდოთ ელექტროენერგია მრიცხველამდე. მრიცხველის შემდეგ მოქალაქეა პასუხისმგებელი, როგორი წესრიგით ექნება გაყვანილობა შიგნით. ჩვენსგან, ასე ვთქვათ, ასიმეტრიულ მიწოდებას ვეძახთ, ხო, ხან მაღალია, ხან დაბალი, ერთადერთი დაფიქსირდა გრემის ტერიტორიაზე. თუმცა მოსახლეობის დიდ ნაწილს არც საჯარო მოხელეებთან აქვს ხშირი კონტაქტი და არც ინტერნეტის მომხმარებელია. შესაბამისად, ენერგოდისტრიბუციის მიერ გავრცელებული ინფორმაცია მომხმარებლამდე ვერ მიდის. ამ დროისთვის საქართველოში გაუქმებულია ენერგოომბუდსმენის ინსტიტუტი, რომელსაც მსგავსი სახის პრობლემების მოგვარება ევალებოდა. ვის ეკისრება ამჟამად პასუხისმგებლობა აღნიშნულ საკითხებზე და ვინ უნდა დაიცვას მოსახლეობის ინტერესები? კითხვები, რომლებიც პრობლემური თემის ირგვლივ იბადება, დღესდღეობით პასუხგაუცემელია.